ორშაბათს. ფოც და ფოთელებს გაუმარ ჯორ! 22 საათზე. გაგაფსოთ ფოც დასავლური ცივილიზაციის ერთ-ერთ უძველეს კარიბჭეს. ამ ქალაქში ცხოვრობს გიმილიანი ხალხი. ფაზისი გაგვაჩნია ქალაქი, საიდანაც დაიწყო გზის ამოსვლა. ნიკოლაძე რა ღვაწლიც დასდო ფოთს, ეს ალბათ წარმოუდგენელი. ჩვენ გვაქვს პარიზის მსგავსად დაგეგმარებული ქალაქი. ფოთთან არის დაკავშირებული საერთოდ ჩვენი ქრისტიანობის დასაწყისი. ძალიან მალე მივიღებთ ჩვენ ფოთს როგორც საკურორტო ქალაქს. აქეთ ზღვა, აქეთ ბალიანს მომითქვა. იცი თუ არა, რომ ფოთი ქართული ფეხბურთის აკნად მიიჩნევა. ქალაქ ფოთში შეიქმნა ფეხბურთის მოთამაშეთა გუნდი. გუნდიც მერცხალივით ლამაზი და სწრაფი უნდა იყოს. ეს მოიტანა დღეს მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი. მიჩმოსნობა სავიზიტო ბარათია. ის უკვე ქალაქში ევროპის ჩემპიონი. რატომ გადაწყვეტეთ მეზღვაურობა? ფოთელობა არის საამაყო საქმე. ორშაბათს 22 საათზე. ვა, ვაჭკილი. კიდე რამ გადაირია ის გალი და კიდე რამ მიატო მაგ. სიყვარული, სიკეთე, სილამაზე და კეფალი. ეს ცხოვრება სასრულო გონია მოეფერე ჩემი საქართველო. აი ესეთი ქალაქია ჩემი ფოთი. ნეტზე.